studiaში მაია კოპალეიშვილია ჩვენთან ერთად საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილი მოსამართლე. Მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. ქალბატონო მაია, მისული ყავით დღეს უზენაეს სასამართლოსთან თავისთავად ამ აქციის გამართვის ადგილი არ იყო შემთხვევით, იყო სიმბოლური. Კიდევ ერთხელ რა სათქმელით მიხვედით და შემდეგ მიუყვეთ უკვე მოთხოვნებს და გაგრძელებას ამ საქმის? Დღეს მხარდამჭერები შეიკრიბნენ და დაანონსდა კიდევაც, რომ ძირითადი მესიჯი იყო 27 მაისის აქცია, რომელიც გამართება საქართველოს პრეზიდენტის რეზიდენციასთან. Თუმცა სიმბოლური იყო იმ თვალსაზრისით, რომ უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებას ველოდებით ყველა, უზენაეს სასამართლომ უნდა გამოიტანოს ეს გადაწყვეტილება. Ეს გადაწყვეტილება არ ჩანს ნიკა გვარამიას საქმეზე და ბუნებრივია მესიჯი იყო ერთ-ერთი, რომ სასამართლომ დააჩქაროს გადაწყვეტილების მიღება. Რამე თუ განსაკუთრებული მოლოდინები სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას არ მიმართებით, რა თქმა უნდა, არ არის ნიკას სასიკეთო. Თუმცა და დაგვიანებაც ასევე ნიკას საზიანოდ მუშაობს, რამე თუ დაგვიანდება შესაბამისად სტრასბურგის სასამართლოსთვის მიმართვის შესაძლებლობა. ის ფოთაშერის ნიკა გვარამიას განცხადებაში იყო ეს საინტერესო, აი თავისთავად უცნაურია და ლოგიკური, როცა პატიმარი თხოვს, რომ გამამტყუნეთ, ასეთი მოთხოვნა იყო. ანუ ეს არის მისთვის სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევა, აი რა დარღვევა და რასაც ჩვენებს ეს გაჭიანურება, რეალურად რატომ არის სახელმწიფოს ინტერესში, სისტემის ინტერესში ამ შემთხვევაში, რომ გაწელოს ეს დრო? Სამართლიანი სასამართლო მოიცავს თავის თავში იმასაც, რომ სამართლომ გადაწყვეტილება უნდა გამოიტანოს საპროცესო კანონმდებლობით დადგენილ ვადებში. მართალია, თითქოს ეს ვადა ჯერ არ ამოწურულა და იწურება სადღაც ერთ წელში, ხო? მაგრამ ეს არაფერს არ ცვლის, რამე თუ ის ვადა არის მიბმული შემაჯამებელი გადაწყვეტილების გამოცხადებასთან, რაც თავისთავად გულისხმობს იმას, რომ მანამდე გარკვეული განხილვის პროცესი უნდა უცხოდეს ამას წინ. Ანუ ამ თვალსაზრისით ბუნებრივი აი ასეთი გაურკვევლობა, განუჭრეტლობა სასამართლოს მოქმედების გარკვეულ გონივრულ ეჭვებს აჩენს. ბუნებრივია თავისთავად სასამართლოსთან მიმართებით, რომ სასამართლო ხوار აჭიანურებს საქმის განხილვას და ხوارდებს რაიმე კონკრეტული მიზნები ამაში. ამ საქმესთან მიმართებაში ბუნებრივია ვერც ერთი მსჯელობა ვერ არის სტანდარტულ პროცედურასთან შესაბამისობაში, ეს არ არის სტანდარტული სამართლებრივი ვითარება, მაგრამ ის რომ ვთქვათ, გადატვირთულია სასამართლო ასე შემდეგ, რაც გვესმის გამართლებად, ეს ბიუროკრატიული თემაც ვერ გამოდგება, ხომ ამ შემთხვევაში? ამაზე რა არგუმენტია? ვერ ვიტყვით, რომ გადატვირთულია უზენაეს სასამართლო იმგვარად, რომ ვერ განიხილოს დადგენილ ვადებში ნიკა გვარამიას საქმე. გარდა ამისა, ნიკა გვარამიას საქმე არ არის ჩვეულებრივი საქმე. თავად ნიკა გვარამია არის პოლიტიკური პატიმარი, ამასთან უკანონო პატიმარი. ის ჯავრდადებულია, ასე ვთქვათ, და სასჯელ სიხდის იმ ქმედებისათვის, რომელშიც საერთოდ არ არის დანაშაულებრივი შემადგენლობის ნიშნები, და შესაბამისად სასამართლო ხელისუფლება, როგორც ხელისუფლების ერთ-ერთი შტო, რომელსაც პასუხისმგებლობა აქვს ასევე აღებული ამ ქვეყნის ევროინტეგრაციის კურსის წინაშე, ბუნებრივია, მას აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ნიკა გვარამიას საქმეს და აი ასეთ საქმეებს, რომელმაც შესაძლოა შეაფერხოს ჩვენი ევროკავშირში ინტეგრაცია, მიანიჭოს პრიორიტეტი და განიხილოს როგორც პრიორიტეტული საქმე. ამასთან დაკავშირებით მინდა განმარტო, რომ ასეთი პრაქტიკა აქვს სტრასბურგის სასამართლოს, საკონსტიტუციო სასამართლოს, ყველა მოწინავე სახელმწიფოების სასამართლოს. პოლიტიკურ ნებაზე მივდივართ კიდევ ერთხელ, რომ ეს თავიდან ბოლომდე პოლიტიზებული თემაა, რომ შევეშოთ თქვათ ამ ნაწილს, რატომ ნიკა გვარამია კიდევ ერთხელ თქვენგან სამართლებრივი განმარტებები ამ ეთერშიც ბევრჯერ მოგვისმენია? აი რატომ შეარჩია ის სისტემამ, მოვისმინეთ ის რაც მოვისმინეთ, გადაწყვეტილება ვიცით, ხედავთ გაჭიანურებას, მაგრამ აი რატომ არის ნიკას ამისნა კიდევ ერთხელ გითხარით თქვენი ეს? Მე მიმეჩნია, რომ რადგანაც ნიკა გვარამიას ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ უმჯობესი იყო გისოსებს მიღმა ყოლო, და ესე იგი მას მიაჩნია, რომ ნიკა გვარამია მისთვის წარმოადგენს საფრთხეს. ნიკა გვარამია არის აღნიშნა კიდევაც მან, რომ მე მაქვს თავისუფლება, მაგრამ მე ვეძებ სამართლიანობას, ამიტომ ის არის თავისუფალი ადამიანი, თავისუფალია, იცის, ვთქვათ, ასევე
politicuri sakithebtan mimartebit da politicuri aktiorebtan mimartebit tavisi pozitsiebis ghiat da fiksireba, rats rogor chans ar aris saharbielo sakhelisuplebo gundistvis, sakhelisuplebo pirebisatvis da garda amisa Nika Guaramia garet rogor chans upro met saptxes tsarmoadgenda vidre Nika Guaramia gisoseps mighma amdenat es bunebrivia paktia rom Nika Guaramia წარმოადგენდა ხელისუფლებისთვის საფრთხეს და აი ამიტომ მოათავსა საკანში. Თუმცა აქ უნდა ვთქვათ, რომ ეს არის ხელისუფლების სისუსტე, როდესაც არ შეუძლია პოლიტიკურ ოპონენტს და ოპონენტ ზოგადად, თუმცა თავისუფალი მედიის მხრიდან ედავოს, კამათში შევიდეს, დისკუსიაში შევიდეს ჩვეულებრივი პოლიტიკური ბერკეტების მეშვეობით და არა აი ასეთი არასამართლიანი მეთოდები და მათ შორის სასამართლოს გამოყენებით, რაც მეორე მხრივ კიდევ უფრო მეტად აზიანებს სახელმწიფოს რეპუტაციას, ჩვენს ევროპულ ღირებულებებს და ამასთან არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ Nika Guaramias საქმე ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხია 12 პრიორიტეტ შორის, რომელიც ჩვენ დაგვიდგინეს და აი აქ რადგანაც გამოხატვის თავისუფლებაზე საუბარი, არ უნდა გამოგვჩეს, რომ ევროპისათვის გამოხატვის თავისუფლება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და აი ევროპულ ღირებულებებზე საუბრის დროს სწორად ამას და ამ ღირებულებების დაცვას ახსენებენ პირველ რიგში საქართველოს პრეზიდენტს, რომელიც უნდა წარდგეს ევროპარლამენტარების წინაშე ამთვის ბოლოს სიტყვით. ერთ-ერთ განმარტებაზე კითხავთ ჯერ, რომ ამბობენ, რომ შესაძლოა ვიდრე უზენაესის გადაწყვეტილება არ იქნება, მანამდე არ არის შესაძლებელი შეწყალება. პირველ რიგში ეს განგვიმარტეთ, რამდენად შეესაბამება სიმართლეს და შემდეგ მიუყვეთ უკვე პოლიტიკურ განზომილებას ურაბიშვილის გადაწყვეტილებას. Არ არის ეს კანონშესაბამისი განმარტება, ასე ვიტყოდი, რამდენადაც ომჯობესია კანონის ენით ვესაუბროთ და არა ზოგადი განმარტებებით, იმიტომ რომ ზოგადი განმარტებების დროს შესაძლოა თვითონაც რაღაცა განმარტებები აკეთონ და საზოგადოება შეცდომაში შეიყვანონ. მოქმედი საპროცესო კანონმდებლობის შესაბამისად პირველ ინსტანციის განაჩენი გამოცხადებისთანავე შედის ძალაში. აქედან გამომდინარე, ის უკვე ძალაში მყოფი განაჩენია და პრეზიდენტი არ არის შეზღუდული, რომ გამოიყენოს ენოს პირის მიმართ, რომლის მიმართაც დადგა განაჩენი შეწყალების აქტი. Ასე რომ მას კონსტიტუციურად არანაირი სამართლებრივი ბარიერი არ აქვს და თან პრეზიდენტი არ უნდა აღმოჩნდეს როგორ მდგომარეობაში. იცით, რაღაცა აი თითქოს ხედავს და თითქოს ვერ ხედავს, იმიტომ რომ მისთვის საკმარისი საფუძველი უნდა იყოს პირველი და მეორე ინსტანციის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, უზენაეს სასამართლოს მიერ ამდენი დროით დაყოვნება საკითხის გადაჭრის, საერთოდ ეს პროცესები, რაც სასამართლოსთან მიმართებით მიმდინარეობს და მისთვის როგორც პოლიტიკოსისთვის, ევროპელი პოლიტიკოსისთვის, როგორც თვითონ მას თავისთავად წარმოაჩენს, ბუნებრივია ასეთ დროს მან უნდა მიიღოს სწორი კონსტიტუციის შესაბამისი გადაწყვეტილება შეწყალების აქტის სახით. ბატონო, აი რატომ არის ეს კონსტიტუციის შესაბამისი, რატომ იქნება ეს კონსტიტუციის შესაბამისი ეს გადაწყვეტილება, რას გულისხმობს? Კითხვა სასამართლოს კარგი კითხვა არის ესა, რამე თუ ამას უნდა შევხედოთ ორი მიმართულებით. ერთი, ზოგადად ექსკლუზიური უფლებამოსილება შეწყალება და პრეზიდენტს შეუძლია გამოიყენოს, თუმცა რა თქმა უნდა პრეზიდენტსაც აქვს პასუხისმგებლობა, რომ ამ გამოყენების დროს არ გამოიყენოს ისეთი პირების მიმართ, რომლებიც შეიძლება, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ პრეზიდენტს გამოუყენებია შეწყალების აქტი ისეთი დამნაშავეების მიმართ, რომლებიც კითხვის ნიშნებს ბადებს, ხო? ქალბატონ სალომეს ქონია თავის პრაქტიკაში ასეთი შემთხვევაც. მაგრამ Nika Guaramias საქმე ორი მიმართულებით რო შევხედოთ, სულ მცირე ორი. ერთი ის, რომ ის არის უკანონო პატიმარი, გარდა იმისა, რომ პოლიტიკური პატიმარია, იმიტომ რომ მის მიმართ რა ფორმითაც წარიმართა, ჯერ პირველ რიგში გამოძიება, საქმის აღძრა, იმ ფაქტობრივი გარემოებები, როგორი იქნა შეფასებული და განმარტებული პროკურატურის მხრიდან, მერე სასამართლოს მხრიდან, ეს პროცესი მთლიანად ბადებს იმას, რომ ის არის პოლიტიკური პატიმარი ხელისუფლების მხრიდან. გარდა ამისა, ის არის უკანონო პატიმარი, იმიტომ რომ ის სასჯელს იხდის იმ ქმედებისათვის, რომელიც არ შეიძლება მიჩნეული იქნეს კეთილსინდისიერი და ობიექტური განმარტების პირობებში, იმ სისხლის სამართლის კოდექსის შესაბამისი ნორმის, არ შეიძლება რომ მიჩნეული იქნეს სისხლის სამართლებრივად დასჯად ქმედებად. შესაბამისად, ის არის უკანონო პატიმარი და უკანონო პატიმარი ერთი საათიც კი არ შეიძლება იყოს საკანში და აყოვნებდეს მას ხელისუფლება და ეს უნდა გაითვალისწინოს პრეზიდენტმა და ამიტომ
ამიტომ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება, რომ აი ეს ორი მიმართულებით თქვა და ის რომ ერთ-ერთი პრიორიტეტულ საკითხად არის ასევე იმ 12 პრიორიტეტ შორის, რომელიც ჩვენ ევროინტეგრაციის გზაზე დაგვისახეს, ბუნებრივია პრეზიდენტს აქვს არა ეს არ არის ექსკლუზიური უფლებამოსილება უკვე ამას ასე დავსვავდი, რა იმიტომ რომ პრეზიდენტი არის სახელმწიფოს მეთაური, მას აქვს პასუხისმგებლობა ამ ქვეყნის წინაშე, ჯერ კიდევ იმ მომენტიდან როდესაც ფიცდადო როგორც პრეზიდენტმა და ამიტომ ის ვალდებულია რომ ასეთ დროს გამოიყენოს შეწყალებისა. ხალხთან მე აუცილებლად მოკლედ ბოლოს უნდა კითხოთ სხვა პატიმარზე მიხეილ სააკაშვილზე და გადაწყვეტილებაზე რომელიც მიიღო სტრასბურგმა მასთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმინეთ სხვადასხვაგვარი განმარტება ამ გადაწყვეტილებას. აი თქვენი ანალიზი საინტერესო ამ თემაზე და ამ კითხვით და დიახ აი როგორ უნდა წავიკითხოთ ეს გადაწყვეტილება სააკაშვილის მიმართაც ის პროცესი რაც მიმდინარეობს ასევე არის სწორედ პოლიტიკური პატიმართან დაკავშირებული პროცესი. ეხლა რაც არ უნდა იძახოს ხელისუფლების წარმომადგენლებმა რომ აი გამტყუნდა სააკაშვილი ან სააკაშვილის თან მიმართებით ვინც ამბობდა რომ ის მიმართ იყო ვთქვათ ისეთი მოპყრობა რომელიც ეწინააღმდეგება ევროკონვენციას, ეს რა თქმა უნდა არ არის გამართებული რბილად რო ვთქვათ და არ შეესაბამება სინამდვილეს, რამე თუ სტრასბურგს ჯერ არსებითად საქმე არ განუხილავს. სტრასბურგმა შვალედური გადაწყვეტილება გამოიტანა დროებით ღონისძიებასთან დაკავშირებით და ამ ღონისძიებასთან მიმართებით აღნიშნა, რომ აი ამ საკითხებს მე განვიხილავ, როდესაც არსებითად განვიხილავ საქმეს, იმიტომ რომ იქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი ფაქტობრივი გარემოება, ჩვენ ყველა ვაკვირდებოდით სააკაშვილის საქმეს პირველი დღეებიდან, იქ არ არის მხოლოდ რაღაცა ერთი ეპიზოდური მომენტი, იქ უამრავი ეპიზოდია, რომელიც დამოუკიდებელ შეფასებებს მოითხოვს ფაქტობრივი გარემოებების გათვალისწინებით და სხვადასხვა მუხლებთან მიმართებით, ამიტომ არც სტრასბურგისთვის არ არის მარტივი საკითხი ეს ამაზე რომ იმჟელოს და ბუნებრივია საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ისახავს მიზნად, როდესაც ამბობენ რომ თითქოს სტრასბურგმა ვარი თქვა. სტრასბურგმა დროებით ღონისძიების გამოყენებაზე თქვა ვარი, მაგრამ საკითხზე არსებითი გადაწყვეტილება ჯერ არ გამოუტანა. დიდი მადლობა, მაია კოპალიაშვილი საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილი მოსამართლე იყო ჩვენი სტუმარი.